მოდი ამ ვიდეოში საუბრობთ ორ ძალიან მნიშვნელოვან რამეზე. ერთი არის პერიმეტრი და მეორე არის ფართობი. ახლა მოდი ვნახოთ რომელი რა არის. თქვათ მაქვს ფიგურა, თქვათ მაქვს მართკუთხედი რაღაც. ეს არის ჩემი მართკუთხედი. უფრო ძალიან დიდია, რა გვინდა? ესეთი იყოს. ეს არის ჩემი მართკუთხედი. მოდი სახელებიც დავარქვათ ბარემ. წერტილებს, ეს არის A, B, C, აკრა რა ხდება? A, B, C, D. და ნუ რა ვიცით მართკუთხედი ცხადია ვიცით რომ ეს გვერდი არის ამ გვერდის ტოლი და პარალელური და ეს გვერდი არის ამ გვერდის ტოლი და პარალელური და ვიცით რომ ყველა კუთხე ერთმანეთის ტოლია. ეს გვაქვს მოცემული მართკუთხედთან დაკავშირებით. და თქვათ გვეკითხებიან ესეთ რაღაცას რომ იპოვეთ რა არის პერიმეტრი O თუ ვიცით რომ AB არის 7 7 რაღაც ერთეულის სიგრძის ტოლი. 7 ერთეული არის მის სიგრძე და BC არის თქვათ 5. აი ესეთი მოცემულობა გვაქვს. ახლა რა იქნება ამ შემთხვევაში პერიმეტრი? მოდი დავფიქრდეთ. პერიმეტრი ჯერ უნდა გავიაზროთ რას ნიშნავს. და პერიმეტრი უბრალოდ ნიშნავს აი ეს მთელი სიგრძე გარშემო ჯამურად რისი ტოლიცა. ანუ პერიმეტრი არის აი ეს სიგრძე ფიგურის გარშემო. ამიტომ მე თუ პერიმეტრის პოვნა მინდა უბრალოდ უნდა ვიპოვო თითოეული გვერდის სიგრძების ჯამი, ხო? თითოეული გვერდის სიგრძის ჯამი. ხო, მოდი ვნახოთ მაშინ რას ვაკეთებ. AB ვიცი რომ არის 7, ხო? და ამ დროს ვიცი რომ AB-ს მოპირდაპირე გვერდი რომელიც მისი პარალელურიცაა არის მისი ტოლი. ამიტომ ესეც არის 7. და BC რომ ვიცი რომ არის 5, ვიცი რომ მისი მოპირდაპირე გვერდიც 5, ამიტომ რომ მართკუთხედია ეს და ამიტომ ტოლი უნდა იყოს ეს ორი გვერდი. შესაბამისად, მე მაქვს 4-ვე გვერდი უკვე. ანუ ვიცი 4-ვე გვერდი მისი ტოლია. მაშინ პერიმეტრი. პერიმეტრი. ან მოდი, ხო, კარგი, ესე დავწერ პერიმეტრი. და ფრჩხილებში დავწერ მისი პერიმეტრიცა. A, B, C, D. ანუ ამისი პერიმეტრი ტოლია 7-ს, ამიტომ რომ ერთი გვერდი არის 7. დამატებული 5. დამატებული 7, იმიტომ რომ ისევ კიდე ერთი გვერდი არის 7 და ისევ დამატებული 5. ესე იგი, 7 + 5 + 7 + 5. რაც, ნუ, ტოლი არის 24-ის. ესე იგი, მივიღე რომ ამ ფიგურის პერიმეტრი თურმე ყოფილა 24. ხა მოდი ნახოთ, თქვათ, შებრუნებული ამოცანა. მაგალითად, მაქვს კუბი, არა კუბი, არა კვადრატი, მაქვს კვადრატი. ცოტა უფრო ასე. კვადრატი არის ფიგურა, რომელსაც ყველა გვერდი ერთმანეთის ტოლი აქვს, ანუ მართკუთხედის კერძო შემთხვევა არის, იმიტომ რომ კუთხებიც ტოლია, უბრალოდ გვერდებიც ყველა ერთმანეთის ტოლია და არა მხოლოდ მოპირდაპირე. და თქვათ, ნუ ისევ იყოს ABCD. ისე იგი, ისევ ABCD გვაქვს ფიგურა, ოღონდ ამჯერად არის კვადრატი. ეხლა გვეკითხებიან, ესეთ რაღაცას, გვერდი მინდა იპოვო კვადრატისო, ოღონდ პერიმეტრს მოგცემო. ანუ გვეუბნებიან, რომ ამ კვადრატის პერიმეტრი თქვათ არის, მოდი თქვათ კვადრატის პერიმეტრი იყოს, ესე იგი პერიმეტრი მეტრი ტოლია 36-ის. ახლა, მხოლოდ პერიმეტრი რომ აქვს მოცემული, ამით გავიგებ რამეს? გავიგებ. რატომ გავიგებ რამეს ამით? იმიტომ რომ კვადრატი მაქვს კვადრატს, ყველა გვერდი აქვს ერთმანეთის ტოლი, ანუ 4-ვე გვერდი არის x-ი. ესე იგი, მე გამოდის რომ x-ს თუ დავუმატებ x-ს, დავუმატებ კიდევ x-ს და დავუმატებ კიდევ x-ს, მივიღებ 36-ს, ანუ მის პერიმეტრს, ხო? და 4 ცალი x-ის ჯამი რა არის? 4 ცალი x-ის ჯამი არის 4x-ი. ესე იგი 4x-ი უდრის თურმე 36-ს. და აქედან ვიღებ რომ x-ი თურმე ტოლი ყოფილა 9-ის. ანუ 36 გაყოფილი 4-ზე. ორი მხარე გაყვავი 4-ზე და აქედან უდრის 9-ს. ესე იგი თურმე როცა მაქვს ესეთი ფიგურა, შემიძლია პერიმეტრიდან პირდაპირ ვიპოვო გვერდის სიგრძე, რაც საკმაოდ მოსახერხებელი რამეა. კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ ფართობზე, რომელიც ფართობი ჩემი აზრით ცოტა უფრო ესეთი საინტერესო განსამარტავი რაღაცა არის. ახლა რას გულისხმობს ფართობი? თქვათ, აი, უბრალოდ რომ ავიღოთ ერთეული ფართობი, აი თქვათ ეს თუ არის, ძალიან დიდი არის, უფრო პატარას ავიღებ, აი ესეც. თქვათ ესა ერთეული ფართობი, ანუ 1 1-ზე კვადრატია. 1 ამის თქმას დიდი შინაარსი არ აქვს, იმიტომ რომ 1 გვერდი თუ ვიცი კვადრატის, ყველა გვერდი ვიცი, ასე რომ 1 1-ზე კვადრატია რო ვამბობ, ესეც რაღაცა უფრო მიღებული არის, რომ ეგრე თქვათ, თორემ სიმდვილეში 1 გვერდი გაძლევს უკვე საკმარის ინფორმაციას. და თქვათ, ესეთი რაღაცა მაინტერესებს. მაინტერესებს, აი ეს 1 1-ზე კვადრატი რომელიც არის ერთეული ფართობი, ანუ ერთეულ ფართობს განსაზღვრავს 1 1-ზე კვადრატი. რამდენჯერ შემიძლია ჩავატიო აი ამ ფიგურაში, რაც მაქვს მოცემული. ახლა მოდი ვნახოთ რამდენჯერ შემიძლია ჩავატიო. მე თუ ვიცი რომ ამისი სიგრძე არის 7 ერთეული და ამისი სიმაღლე არის 5 ერთეული, მაშინ წესით და რიგით სიგრძეზე ხომ უნდა შემეძლოს 1 სიგრძეზე 7-ის ჩატება, ხო? ანუ მაგალითად მე თუ ახლა ავიღე ესეთი რაღაცა, აი ესეთი რაღაც თუ გავაკეთე, აქ უნდა შემეძლოს სულ 7-ის ჩატება. ხო? ამიტომ მოდი ჯერ დავყოფ ამას, ესე იგი, იმედია ზუსტად დავყოფ 1 2
სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. კი ბატონო. ესე იგი, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. ანუ სიგრძეზე შემიძლია ჩავალოგო შვიდი ცალი ერთეულოვანი კვადრატი. ნუ ცხადი ხარ, ესენი არ ემთხვევა, იმიტომ რომ თავიდან ვერ დავხაზე კარგად ეს. მაგრამ არაუშავს, იგულისხმება რომ აი თითოეულია ეს წარმოადგენს ერთეულოვან კვადრატს. ახლა კი ბატონო, სიგრძეზე მაგიდან ჩავალაგებ, მაგრამ სიმაღლეზე რამდენი შემიძლია ჩავალოგო? სიმაღლეზე უნდა ჩავალოგო წესით 5 ერთეული რადგან მაქვს 5 ერთეულოვანი კვადრატი. ანუ ეს არის 1, ეს არის 2, ეს არის 3, ეს არის 4 და ეს არის 5. ანუ ესე იგი სიმაღლეზე მე უნდა შევძლო 1, 2, 3, 4 და 5-ის ჩავალაგება. ანუ ისევ და ისევ თითოეული ეს პატარა ტიპი არის ერთეულოვანი კვადრატი სინამდვილეში. და ეხლა რამდენი შემიძლია სულ ჩავალაგო მაშინ ამ ფიგურაში? ნუ ეს მარტივი დასათვლელი არის საკმაოდ, ესე იგი აქ თუ გვაქვს სიმაღლეზე ჩამომსკრივებული 5 ცალი და სიგრძეზე თუ გვაქვს 7 ცალი, ესე იგი პასუხი იქნება ძალიან მარტივად 5×7. ანუ ესე იგი ფართობი A, B, C, D ამ შემთხვევაში არის 5×7. ოიმე 57. 5×7. 5×7 რა არის? ეს არის 35. და მართლაც თუ გადავთვლით აი აქ უჯრას, გამოგვივა რომ ზუსტად 35 ცალია ესეთი ერთეულოვანი კვადრატი შემიძლია ჩავდო აი ამ ფიგურაში, ამ მართკუთხედში. ესე იგი გამომივიდა რომ ფართობი ამისი არის 35 და ფართობი ზოგადად თურმე შინაარსი არის რომ რამდენი ერთეულოვანი კვადრატი შეიძლება მოათავსო რაღაცა ზედაპირზე. აი ეს არის შენი ფართობი. ეს არის და ეს. მაგალითისთვის ახლა მოდი ცოტა სხვანაირი რაღაცა ვნახოთ. თქვათ გვაქვს რაღაც ფიგურა რომელიც განზომილებები არის ასეთი. 1 მე 2-დი და 2. ახლა ამ შემთხვევაში რანაირად უნდა მიმშვიდოთ? ანუ კარგი, თქვათ 1 მე 2-დი ერთეული არის. მაშინ როგორ გამოვიდოდა ეს? მაშინ ესე გამოვიდოდა რომ მე შემიძლია ისე და ისე ეს გავყოთოვრად, იმიტომ რომ წესით დარიგით სიგრძეზე 2 ერთეულოვანი უნდა ჩავალაგო, ანუ 2 ერთეულოვანი უნდა ეტეოდეს სიგრძეზე, ხო? მაგრამ სიმაღლეში არ უნდა ეტეოდეს 2 ერთეულოვანი, იმიტომ რომ 1 მეორედია სიმაღლე. მაშინ დაახლოებით ესეთ შინაარსი აქვს ამას. მე თუ აქ ჩავდებდი 1 ერთეულოვან კვადრატს, დაახლოებით აი ესეთი იქნებოდა ეს სიტუაცია. ანუ ეს ზედანახევარი არ ჩაეტეოდა. მე რე აქ ჩავდებდი მეორე ერთეულოვან კვადრატს, ხო? აი ესე, მეორეც არ ჩაეტეოდა, მაგრამ ეს არის 1 ნახევარი, ეს არის მეორე ნახევარი და ამიტომ ამათი ჯამი მომცემს 1 მთელს და მართლაც 1 მეორედი თუ გავამრავლე მე 2-ზე მივიღებ 1 მთელს. ესე იგი, სწორია რომ ამ ფიგურის ფართობი უნდა იყოს 1 მთელი. ანუ ისევ და ისევ 1 მეორედი გამრავლებული 2-ზე. და მაშინ ახლა მოდი ბარემ განვიხილოთ კვადრატის შემთხვევა. ესე იგი, მე მაქვს კვადრატი, რომლის მოდი ამას დავარქმევ x-ი, y-ი, z-ი და თქვათ ეს იყოს s-ი. და ვიცი რომ სიგრძე არის 2. ახლა რა არის ამის ფართობიო რომ მეკითხებიან? ამას როგორ ვიპოვე? როგორ ვიპოვე და ისევ დავყოფ ამას 2-რად? ასე, ეს არის 1. და შემდეგ რადგან კვადრატია, ვიცი რომ ესეც 2 არის, ამიტომ აქაც დავყოფ ამას 2-რად. 2-რად რატომ ყოფ? იმიტომ რომ მე თუ 2 ერთეული მაქვს სიგრძე, ესე იგი ამ სიგრძეზე შემიძლია ჩავალაგო 2 ცალი ერთეულოვანი კვადრატი. ანუ იმას ხვდებით იმედი რომ აუცილებელი არის ესეთი ზომა იყოს, ხო? ეს ერთეულოვანი ფარდობითი არის. ცხადია. ანუ თავი არის ერთეულებში ვიაზროვნოთ და ერთეულებში შეიძლება იყოს სხვადასხვა რამ. და ამიტომ აქ რადგან მაქვს 2 ერთეული და ამ ხელა, ესე იგი ერთ ერთეული არის ამის ნახევარი. და ფართობს თუ მეკითხებიან რამდენი ერთეული შემიძლია ჩავატიო, ხო? სიგრძეზე შემიძლია ჩავატიო 1 და 2, სიმაღლეზეც 1 და 2. ანუ დავყავი ზუსტად ესე 2-2 ნაწილად და დავთვლი ახლა რამდენია? 1, 2, 3 და 4. გამომივიდა 4. მოდი ახლა გავამრავლებ ამას და ნახოთ რას მივიღებ. ანუ სხვაგვარად ავიყვან კვადრატი და ზუსტად აქედან მოდის სხვათაშორის ეს ტერმინი, იმიტომ რომ კვადრატის ფართობს როცა პოულობ სინამდვილეში რიცხვი გაყავს კვადრატში, ხო? ანუ თავის თავზე ამრავლებ. 2 გამრავლებული 2-ზე უდრის 4-ს და მართლაც ესე იგი ეს არის ფართობი. ფართობი. ეს არის ფართობი აი ამ კვადრატის 2×2 უდრის 4-ს. ეს არის შინაარსი ამ შემთხვევაში ფართობის.